ეხლა რაც შეეხება დებატებს მინდა შევეხო, ესე აი გაუშვათ თუ შეიძლება ერთი ის არის, სკრინი არის და აი ყველაფერს, აი აბსოლუტურად ყველაფერს ასახავს რა. ესე იგი, აი გიგაბოკერია სკრინი არის, ესე ვთქვათ, იქნებს ჯობდეს რეჟიმთან დებატები, ხო? აი მარტივი კითხვა სხვაავს, ხო? და საერთოდ ეს კითხვა დომინირებს რა დღეს, რომ აი ჯობია თუ არ ჯობია რომ ვიდებატოთ, ესე ვთქვათ, რეჟიმთან და ესე ერთი ქვეყანა დამისახელეთ, რეჟიმი, ერთი ქვეყანა, სადაც დებატები ყოფილა რა. გინდა წარსულში, გინდა დღეს და გინდა მომავალში რა. ეს თვითონ კითხვა ღირს თუ არა რეჟიმთან დებატები, თქვენ თვითონ დაფიქრდით რას ლაპარაკობთ, რა რეჟიმზეა საერთოდ საუბარი, ახლა ჰიტლერის დროს, ვთქვათ, დებატები რო ყოფილიყო, ან სტალინის დროს რო ყოფილიყო, ან ფრანკოს დროს რო ყოფილიყო, ან რა ვიცი, დუჩეს დროს, გინდათ დღეს, ზელენსკის პერიოდში იქ რამე დებატებზე შეიძლება ლაპარაკი? ან გინდა პუტინის პერიოდში შეიძლება რამე დებატებზე ლაპარაკი? პირიქით, მთავრობა გამოდის და გთავაზობთ დებატებს, ხო? რა რეჟიმი, რის რეჟიმი? ავტომატურად გამორიცხავს ეს თქვენ რეჟიმთან ჯობია თუ არ ჯობია, ამაზე გამართობენ დებატებია. ნუ უბრალოდ აი სას გადარევა შეიძლება რა. რეჟიმის დროს სად გინახიათ, ვის გინახიათ, როდის გინახიათ სადმე დებატები. იქით გეუნებიან რომ მოდი დავждეთ კონსტრუქციულად ვილაპარაკო და ვერც მიდიხართ და ვერც ჯდებით და თუ ჯდებით კიდე ისეთ დემაგოგიას ლაპარაკობთ რომ არ ვიცი რა. არის ახლა ჩვენთან იყო რა ესეთი ორი ბაბუა და შვილიშვილი სიმონ და სიმონა ჯანაშიები რა. შევიაზრით რა, ხო და ეს ადამიანი საერთოდ მე არ ვიცი რა, ვიზე ლაპარაკობს კომუნისტური გადმონაშთი არის. აი ყველაფერი შეიძლება თქვა ადამიანმა და კომუნისტური გადმონაშთობა სხვას დააბრალო აი არანაირად არ შეიძლება რა. აგერ აი ბატონო სტალინური პირველი ხარისხის პრემია. შრომის წითელი დროშის ორდენი. მედალი კავკასიის დაცვისთვის. მედალი 1951-50 წლების დიდი სამამულო ომში გმირული შრომისათვის. ლენინის ორდენი, სტალინური პრემია და ლენინის ორდენი. აი ეს იყო მისი წინაპარი და ვის კომუნისტურ გადმონაშთობაზე ლაპარაკობთ, გამაგებინეთ რა. ეხლა არ ვიცი, თბილისი და საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა, ხო? ის ჭორების დონეზეც რო დადის 30-იან 20-იან წლებში რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა, ხო? რა ვიცი, ეს შინეურებისგან და ძალიან ბებიებისგან, ბაბუებისგან და იმისგან გვაქვს მოსმენილი, ხო? და სულ დადის ესეთი ჭორები თბილისში რა. და თქვენამდეც მოსული იქნება პატივცემულო სიმონა, ესე ვთქვათ, ეს ჭორი რა. მე არ ვიცი ხა ყოველ შემთხვევაში ეს ჭორი არსებობს საქართველოში და ტყუილა აი ისე რომ არაფრისგან ჭორი გაჩნდეს ესეთ ძალეში იგი შეიძლება გაჩნდეს, შეიძლება რაღაცა დააბრალო ვიღაცას რაღაცას, მაგრამ აი 20-იანი წლები და 30-იანი წლები რომ გამოვლილი გაქვს ადამიანს, ხო? იქ ესეთი მარტივად ადამიანს კი არ ვიცი ხა მე როგორ და რანაირად მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ მე გაგონილი ისიც კი მაქვს, რომ პარტკომის, ესე ვთქვათ, პარტკომზე, როდესაც ასამართლებდნენ მიხეილ ჯავახიშვილს, სიმონ ჯანაშიას ჯვარი აქვს ჩამოგლეჯილი მისთვის. აი ესეთი ჭორიც კი დადის საქართველოში და თბილისში კონკრეტულად რა. და კიდე გამოდიხარ და ბედავთ და რა ვიღაც სურათებს აფრიალებთ იმ ადამიანების, თითქოს დამნაშავეები არ იყვნენ. თითქოს არ ღებულობდნენ სახელმწიფო გადატრიალებაში მონაწილეობას, ამა თუ იმ ფორმით. ზოგი პიტარდების როლი და ზოგი ქვების როლი და ზოგი მოლოტოვის კოქტეილების როლი და ზოგი დანის გახსნით და ასე შემდეგ. და ეს თან გეუნებიან რომ არ არის არად ბოდიში აღიარონ, რომ ესე გააკეთეს და არ არის არანაირი პრობლემა. არავის არ უხარია და არ უნდა მაგათი დაჭერა. მაგრამ არა, თქვენ გინდათ რომ მართლები გამოვიდნენ იქიდან და არ არიან ეგენი მართლები. ტყუილა აკეთებთ ახლა ტყუილა აძლევთ იმედებს იმ ახალგაზრდებსაც იქ ვინც არიან. სწორი გითხრათ პრემიერმა, რომ თქვენ აქ სავარძელში ზიხართოთ და ის ბავშვები თქვენი გულისთვის დაჭერილები არიანო. ეგენი გაუშვით წინა ხაზეო და თქვენ დაიმალეთო.
და ეხლა რა გინდა, რას გვიფრიალებთ მაგ სურათებს, რომ რა იმაზე თამაშობთ, მორალზე და ზნეობაზე? სამართალი არის ერთი, რომელიც ყველამ ნახა. ყველამ ნახა აბსოლუტურად, რაც ნახევარის თუ 1 საათის განმავლობაში პოლიცია იყო გაჩერებული და პირდაპირ უშენდნენ ამათ იმას, რა ქვია, თავს ესხმოდნენ პოლიციელებს. და რა გინდათ ეხლა ამაზე თქვას, რომ ჩემი ბრალია პოლიცია და მთავრობამ თქვას და ხელისუფლებამ რომ ჩემი ბრალია, ესენი რომ დავიჭირეთ? რატო აიგივებთ, რატო აკეთებთ იმას, რომ თვითონ ესენი არიან იდეისთვის და რაღაც დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის მებრძოლები? არ ვიცი რა. აი ერთი ასოშია გასხოვება რა. არანაირად არ ვაკნინებ მე სიმონ ჯანაშიას 8 წელს საერთოდ რა და ღმერთმა დამიფაროს რომ მისი 8 წელი დავაკნინო, მაგრამ იქნებ გაჩუმდეთ და დადუმდეთ რა. იმიტომ რომ ელემენტარულად პირველი კომუნისტური გადმონაშთი თქვენ ახართ რა. სხვების არ იყოს კიდე ვინც ეხლა დამოუკიდებლობისთვის, სიბრძვის და თავისუფლებისთვის რა.